მოგესალმებით, როგორც ესმე გადავიღო ახალ ვიდეო Starlight-ზე და მინდა მიგიგითოთ რამდენიმე ანუ TP-სკენ, რომელთაც შეგიძლიათ რომ გამოიმუშავოთ უფრო მეტი ფული ამ აპლიკაციით. ეს ვიდეო რამდენიმე სექციებად იქნება დაყოფილი და ბოლოსკენ იქნება, რაც შეგვიძლია ყველას გააკეთოს და ძალიან მარტივია და ბოლომდე უყურეთ ვიდეოს, რომ ანუ არ გამოტოვოთ არაფერი, რაიმე რო კარგი ტიპები არის იდეაში. მოკლედ ახლა რა ხდება. პირველი, ტოპ პირველი ერთი რა ყველა აპლიკაციაზე ნებისმიერ რაღაცას შეგიძლიათ რომ ნახოთ. ეს არის რეფერალური სისტემა. Starlight-ს აქვს ძალიან კაი რეფერალური სისტემა, თითქმის ყველა ფერზე ფულს გაძლევს აბსოლუტურად ეს აპლიკაცია და ინახეთ 152 ლარი მაქვს ახლა აქ. და ყოველდღიური შემოსავალი 67 ლარი. ბევრი რეფერალი მყავს, აი გაჩვენებთ ახლა. მე მყავს სადღაც 951 რეფერალი მყავს ახლა, მაგრამ ანუ პირდაპირ ჩემგან არის 245. მაგრამ ბევრს არ აქვს ნაკედი არაფერი. ანუ ხალხი მიდის level 1-ზე მარტო და მე არც რიცხავენ არაფერზე, ანუ თო იმას ტილობენ, რა ქვია. VIP 8. რაც ამ საკმაოდ მარტივია, რომ გამოიწერა აპლიკაციას ორ დღეში იმდენ ტასკს გააკეთებ, რომ ახვიდე 33 ლარი თუ რამდენიც არის და იგი. ხო და სიო მეც აღარავინ აღარავს აღარაკეთებს ზირითად, მაგრამ რამდენიმე ადამიანი იყო, რომელმაც იყიდა level 2 და level 2-ის cashback-ი, ანუ ისინი როცა გადაიხდიან level 2-ს, ანუ შეიტანენ level 2-ის იმაზე თანხას და დაიწყებენ გამომუშავებას, მაქედან გეძლება შენ რაღაცა პროცენტი. Level 2-ზე არის 36 ლარი, მე მგონი თუ არ ვწდები რა. და ეხლა აი გაჩვენებთ ახლა იმებს და იცოდე აი გადავით ანგარიშის ისტორიაში და აი 73 ლარი ი დონის ამაღლების ბონუსი. ეხლა ეს როგორ მომცა? წერა ხო თქვი 36 ლარი არის მეთქი იმაზე, როცა level 2-ს იყიდის ვიღაც. თუ გადავალთ საწყის იმაზე, რა ქვია, ანუ აი პირველ იმაზე, რაც გიჩვენებთ, აი გუნდის მშენებლობა აქ აწერია და რაღაცა განახლეთ reward x2 აწერია. ანუ ეხლა ეს რას ნიშნავს? აა მოიც გადავიდეთ, ანუ აქ არის ნახე level 2 განახლების ჯილდო 36 ლარი 36.5 ლარიდან 73 ლარამდე გაიზარდა. ანუ ნახე ახლა როგორ რაღაც წერია და ანუ სულ ყველაფერი ყველა რაღაც ანუ შეიძლება რეფერალ თუ რაიმე level-ს იყიდის. აქ წერია რომ 26.06 და 2023-დან 02.07-2023-მდე პერიოდში ხელქვეითა განახლების ჯილდოები გაორმაგდება. ანუ დღეს არის 27, გუშინ დაიწყოს რაღაცა 27 დღეს 28-29-30 პირველი და ორი. თუ 31-ს არის, არც კარგი რამნიშნულობა, ანუ 2-მდე, შემდეგ თვითონ 2-მდე იქნება ესეთი რაღაცა, რომ ვინმე თქვენი რეფერალი თუ იყიდის რაინეს, ანუ რომელი levels, რაც უნდა დაგრიცხოთ, ანუ მაგალითად აი 8-ი 36 ლარი, 110 ლარი, 320 ლარი, ეს გაორმაგდება და ეს ჩაგერიცხება თქვენ მხოლოდ ამ პერიოდში, ანუ ეს 5-6 დღე რაღაც, ხო? რაც ძალიან მაგარია და მეც ანუ აქედან პროფიტი გავაკეთე უკვე, იმიტომ რომ დღეს დარეგისტრირდა ტოლები და სა level 2 იყიდა და 36 ლარის მაგივრად ჩამერიცხა 73 ლარი. და ისედაც ანუ ვინ ძალიან მაღალი VIP-ები და რაღაცე გვარი იყიდონ და მარტო პირველი რო იყიდოს ხალხმა, დღეში მაგდანაც არის რაღაც შემოსავალი, იმიტომ რომ აი გადავით ხა ისა ანგარიშის ისტორიაში და მაგის მერე აი ნახე ეს რო გამოვაკლოთ საზავი და აი 73 ლარი რო გამოვაკლოთ, აი 15 დღეა ადამიანი 15 15 00 45 00 45 და ანუ ესე ცოტა საქედანაც იმატებთ რა. და ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რო VIP-ები არ იყიდოს სულ ყველამ და უბრალოდ ტასკები შეასრულონ და VIP-ებიც იყიდონ და რაღაცა მაგედანაც შემოსავალი არის ელემენტარული. კაი, ეს VIP-ების ყიდვა და ადამიანების დარეფერალება, რაც ყველაზე ანუ ისეთია, რომ ანუ ყველამ იცის, ეს მოგჩდება. ეხლა გადავიდეთ მეორეზე. მეორე არის აი ეს convert your lucky. ეს არის ნახე როგორ რაღაცა მოიწვი 10 მეგობარი Starlight-ზე დასარეგისტრირებულ და ახალ დარეგისტრირებულ წევრებს შეუძლიათ მიიღონ ლოტარიის ფილოთები დავალებების შესრულებით ზედიზედ 3 დღის განმავლობაში. ამას ხსნი სადღაც 1/7-ს თუ 2-ს უკვე. და მე არც ისე ამ აქტიურ რეფერალებს მყავს, უკვე 9000 კაცამდე იყო დარეგისტრირებული, როგორც განახეთ წევან, პირდაპირ ჩემთან იყო 250-მდე და ანუ მარტო რამდენიმე ადამიანს აქვს რაღაც ნახე. და მიუხედავად ამისა, სადღაც მეშვით მერვეს უსნი ახლა. აი ესე დაატრიალებთ, აი ლოტარი ერთსან ქონდა ინოზე ჩამოვიდა და აქედან შეიძლება მოიგოთ ძალიან ბევრი, ანუ სხვადასხვანაირი რაღაცა. მე ლარს ხო, ანუ 1 ლარი, აქედან მოვიგე თითქმის ყველგან ლარი, ერთი მოვიგე მარტო 2 ლარი. აქედან შეგიძლიათ მოიგოთ 1, 2, 5, 200, 500, 2000 და 10000 და მერე VIP-ები კიდე შეგიძლიათ რომ მოიგოთ. რაც ანუ ძალიან კარგია და ამას თუ დააგროვებთ ესე, ანუ ადამიანების მოწვევით და რაღაცა, სულ რო ანუ VIP-ები არ იყინონ და რაღაცა, უბრალოდ რომ შეასრულონ რამდენიმე დღე ზედიზედ, შეგიძლიათ რომ მიწეროთ მერე იმას, რა ქვია, WhatsApp-ის ჯგუფში, აი აქ მე ხა level 1-ზე ჯგუფში ვარ, ანუ არის უფასო ვარიანტებიც და მან შეგიძლიათ რომ მიწეროთ რა ეს ხალხი დავარეგისტრირე და თქო დამეხმარეთ რომ ავიდე
კიდე მივიღო ეს ლოტარის ბილეთი. ამის წინ კიდე იყო მახსოვს, ამას პროსტა ისე გეტყვით, რომ 20% ქეშბექს გაიკეთებ და 200 ლარს თუ ჩარიცხავდი, ანუ 200 ლარი რო ჩაგერიცხა 20 ლარს დაგიბრუნებდა უკან, ანუ იმის ანგარიშზე რა ქვია, ანუ იმ 200 ლარს დაამატებდა კიდე 20 ლარს და ერთად იქნებოდა ანგარიში აი აქ ქვემოთ. Da, nu როგორც ჩანს ამ აპლიკაციაზე ესეთი რაღაცა პოტერბადა ბონუსები სულ იქნება, ასე რომ როდესაც შემოხვალთ ხოლმე, აი ამას დააგვირიცვლა აი მესამე ეტაპზე რა იქნება, იმიტომ რომ ეხა არის გუნდის წევრების ქეშბექის გაურმაგება და ანუ მანამდე იყო 20 ლარის უკან და 20% უკან დაბრუნებას, რო ბილეთს ჩაგერიცხათ, იმის 20% დაგიბრუნებათ უკან. Და ანუ ესეთი რაღაცები არის და ამას დააგვირით ხოლმე აუცილებლად. კარგი, ეხა არის ანუ 5 საათი არის შუა დღის და მე ისი ჩვენებაც მინდა მესამე ისი რა ქვია თავი რაც არის და ყველას რა შეგვიძლია რომ გააკეთოს ეს იწება ხოლმე საღამოს სამშაბათს ხუთშაბათს და პარასკევს მე მგონი თუ რაღაცა იყოს და არ მახსოვს დღეს ხა სამშაბათია და როდესაც ჩატარდება რაღაცა პრიზებს გაზრდა ხოლმე და რაღაცა მაგაზეც გადავიღებ ვიდეოს და გავაგრძელებ და დაგიმოდებით მოკლედ ღამის 9 საათი როცა იქნება და როცა დაიწყება ეს რაღაცა ისი ჩვენებაც ბოლოში მინდოდა. ხო, მოკლედ მეგობრებო, ესეთი რაღაცა არის, აი დაწერა ამ ადამიანმა კიდევაც ისინი გათამაშებას 5 კითხვა 3 სტარლაითზე დაურნების მიერი ერთ მოხარებელი იგებს ერთ ხელ დღეში თუ ის თქვენ ჯგუფში იღებს მონაწილეობას არ აქვს უფლება სხვა ჯგუფში თამაშოს გათამაშებაში იღებენ ერთ ლარს ვინც პირველ გადასცემს სწორ პასუხს კითხვას სანამ ათიკაცი არ იქნება მსურველი არ დაიწყოს გათამაშება ანუ როგორი რაღაცა არის გათამაშებებს აწყობენ ერთი არის ანუ ამ ჩოულურის Starlight official group-ში სადაც ანუ ჩოულური level 1-ის ხალხი არის და level 1-ის ზემო თუ ხარ და ან რაღაცა კრეატორი თუ ხარ და რაღაცა ისე თუ გაქვს იშვენ აი ამ მეორე ჯგუფში სადაც არის უკეთესი პრიზები რა აკ აკადემიანი იგებს მარტო ან 1 ლარს და აკადემიანი იგებს 5 ლარს და იმას ან 5 ლარს და ან ლოტოს ბილეთები როარ დასატრელებელი რაც მეორე გაჩვენეთ აი მაგას და ეგ თემა მოკლედ რა რავი შეგიძლიათ რომ შემოხვიდეთ სამშაბათს 5 შაბათს და პარასკევს არის ხოლმე ეს გათამაშებები პირდაპირ შეგიძლიათ რომ Starlight აპლიკაციიდან გადახვიდეთ მე შემოხვიდეთ ამ ჩატებში და რავი ძალიან მარტივია მოკლედ ანუ 9 საათზე იწყება ხოლმე სამშაბათს 5 შაბათს და პარასკევს კიდე ერთხელ მინდა ვთქვა კარგი თქვენ გორებო თუ მოგეწონათ ეს ვიდეო სულ ეს იქნება ამისთვის და ლაიქეთ ვიდეო გამოიწერეთ არხი ზარისხლაცაც დააჭირეთ ბოლოს კარგად მოიხოდა არხი და რავი დიდი მადლობა ამ სუპორტისთვის და რავი თუ რამე ვერ გაიგეთ ან რამის დაზუსტება კიდე თან რაღაცა ეგეთ შეგიძლიათ მომწეროთ კომენტარებში და აუცილებლად გაგცემთ პასუხს. მადლობა რომ დრო დამითმეთ და ნახვამდის.